რაც შეეხება ფინანსებს, ახლა ბევრს აინტერესებს, რატო ვიყიდეთ საქართველოში, იმიტომ რომ თვითონ კონკრეტულად ის თანხა არ გვითქვამს, რამდენად ვიყიდეთ, რამდენი დაждდა ეგ მანქანა და ჩვენ დაახლოებით რამდენი უნდა დაგვიждდეს. ზუსტად ეგ არის ფინანსების საკითხი. მოდი გავიაროთ, იმიტომ რომ ბევრმა დააკომენტარო, გითხარითო, ჩვენს გვაინტერესებსო, რატო იყიდეთო და რამდენად იაფად შეიძინეთო ეგ ავტომობილი და მოდი ახლა გავიაროთ. ვინც იყიდა ეგ მანქანა, ანუ ვისგანაც ჩვენ ვიყიდეთ, ადგილზე ამერიკაში გადაიხადეს $48,000. აუქციონის გადასახადი ემატება მაგას, ჩამოყვანა, მე ტრანსპორტირება, რა თქმა უნდა, რომ ჩამოვიდეს ან ფოჩი ან ბათუმში სადაც ჩამოდის. ჩვენი გათვლები დაახლოებით $54,000 დაუждათ ეგ თბილისამდე, ან თბილისამდე, აი ჩვენ რა მდგომარეობაშიც ვნახეთ, დაახლოებით $54,000 დაუждათ და ჩვენ ეგ მანქანა, ანუ ვიღაცას დაუждა $54,000 და ჩვენ ეგ M4 ვიყიდეთ $42,000. პლუს მაგას პირველი რაც უნდა გავაკეთოთ, უკვე გამბაჟების მერე და ნომრის მერე, ეს არის ძრავის მოგვარება, პირველი დაზიანება ყველაზე დიდი რაც აქვს, ეს არის ძრავი, აი აგერ არის ეს ფული, ეხლა ძრავის წამოსაღებად მივდივართ. ის ძრავი რაც ჩვენთან იდო, მაგას აკლდა რაღაც ნაწილები, მახავი კი საერთოდ არ ქონდა, ვალვეტრონიკის მატორჩიკი ეგეთი, ვალტრონიკის ეგეც არ ქონდა, გითხეს რომ ეგ აუცილებლად დაგჭირდებათო და ერთი სიტყვით დაგვიზბორეს ყველაფერი, დაგვიზბორეს და მოგცეს დაახლოებით $10,000, რაც ძალიან კარგი ფასია. ვიზუალზე ნახეთ რომ ვიდეოში ჩანდა დიდი დაზიანება არ აქვს, მარტო უკანა მხარეს აქვს ესეთ კარგი დაზიანება, წინ ფაქტიურად გვერდები არაფერი არ ჭირს და ნუ მაგასაც ეგ ზეპირად ვერ გეტყვით. მაგასაც რა თქმა უნდა რომ გავაკეთებ დაახლოებით ვიდეოს ბოლოს, ყოველთვის ვიზახით ხოლმე, როდესაც ავტომობილი დასრულდება, იმ ვიდეოს ბოლოს ვიტყვით, თუ ჯამში რა დაგვიждდა ეგ ავტომობილი. ჩვენი გათვლებით ეს ავტომობილი დაждდება დაახლოებით $45,000. ოღონდ ზედმეტი ტიუნინგის გარეშე, რაღაც სხვა დისკების გარეშე და რაღაც ვიზუალური ეფექტები რომ მოვაკლოთ, მაგებს ყველაფერს მე დავამატებ და ეგ არის უკვე ინდივიდუალური. ეხა ეგ შეიძლება ვიღაცას უნდოდეს, ვიღაც შეიძლება არ უნდოდეს. მე ვიზახი რომ M4 გამოგვივა დაახლოებით $55,000. 4-ვე წამყვანი კომპეტიშენების ფასი დაახლოებით 70-80-ის ფარგლებში მერყეობს, ანუ ჩვენთან საქართველოში ბაზარზე და ნუ ჩვენაირი კომპეტიშენი, რომელსაც კარბონ კერამიკული მუხრუჭები აქვს და პლუს ეს კოუშები, ანუ სპორტული სავარძლები დევს. და ფერიც ახლა უნდა აღვნიშნო რომ განსხვავებული ფერია ჩვენი, ნუ დაახლოებით 100-მდე, ანუ უფრო მეტი ღირს, 80-ზე ზევით უდევთ ხოლმე. აი ვიღაც თუ კიდე რაღაც ნებისმიერ მანქანას რაღაც ჩვეულებრივ 70-ად, ქარხნულად რომ უფრო გაკეთებული არის და მოყვება ისეთი ნაწილები, რომელიც ცალკე კატასტროფა ფასი ღირს, ნუ რა თქმა უნდა ისინი უფრო ძვირად იყიდება ხოლმე. ანუ აქედან გამომდინარე ჩვენნაირი კომპეტიშენი 4-ვე წამყვანი სავარძლები და კარბონ კერამიკით დასრულებული რო იყოს და სხვა სყავდეს, გაყიდა ალბათ 1.90-ად, ნუ 100-მდე ფარგლებში. ეს მარტო იმაზე მეტყველს, რომ ძალიან მაგარი მანქანა შეგვხვდა, რომელიც დაგვიჯდება $45,000. რა ვიცი, ეხლა მივიდეთ, რავი, წამოვიღოთ, რისთვისაც გამოვედით ამ ხელად გზაზე. საქმე და საქმე, ეხლა დაგვირეკეს, ჩვენ მას ერგომ დარეკა, რომ აქო ბენზინი ასკია თუ არ ვიციო, იმიტომ კლემები რა თქმა უნდა არ დაგვიდია. რომ ცესხასო. ძმა. სუპერი გაუშვა, უნდა მივაცადო. ეს არის მდინარაძეს ტალონები, ბარათები, მეორე ადგილზე რო გავიდა, პრიზად ერგო და ნუ ამას გამოვიყენებთ ახლა. სუპერს წავიღებთ. ხო, ანუ რატომ მიგვაქვს ეგ სუპერი? შეიძლება საერთოდ არ ესხას, შეიძლება ძალიან ბევრი ესხას, მაგრამ აი ეგ როდინდელი საწვავი ასყია, ეხლა წარმოიდგინეთ. ცოტა სუპერი გაურიო. აზე რომ მოვიდეს, თორე შეიძლება რეგულარიც ტაუტი ესხას, აგე შევიკეთ. ჩავასხათ. ყავებსაც აიღებდა კაცი. უეჭველი, ყავა გვინდა, თორე მეძინება. სანამ საწვავ ჩაგვისხავენ, აქვე გეტყვით, რომ 8 ბენზინგასამართ სადგურმა უკვე რებრენდინგი განიცადა, ანუ გალამაზდა, წლის ბოლომდე 21 იქნება უკვე გალამაზებული, განახლებული სადგურები, ბენზინგასამართ სადგურები და მე ყველაზე ძალიან ის მომწონს, რომ დანკინის ხშირი მომხმარებლები ვართ, იმიტომ რომ გვიყვარს ტკბილეული ყავა, სულ რომ მოძრავ და დავბივართ ხოლმე. ძალიან კომფორტულია პირადად ჩვენთვის, უხეში ტესტ-დრაივისთვის, რომ გავჩერდეთ საწვავი ჩავასხათ და მე ტკბილეულობა რაღაც ვისუსნაოთ. ამიტომ მომწონს წარმატებას უსურვებ ვისოს და ეხლა საწვავს ავიღეთ და ისევ წარმატება ჩვენც გვინდა, რომ M4 ამოიქოქოს.
გასაღები აქ არის. დავაი. 3 2 1 What the fuck is going on here? მოიცადე, გასაღებს ვერ ხედავს. იქ მიადე იმას. დაჯდა ეთყობა გასაღები. ბიჭო, გაყინულია გასაღები, დამჯდარი იქნება. ეგრევე, საათი. გაყინულია გასაღები. ეგრევე, გასაღები როგორც კი წაიკითხა, იმიტომ სისივეში იდო და რამდენი ხანი იდო, დამჯდარია, მაგრამ მაინც დაიქოქა და ეგრევე, აი მომენტალურად, ნახევარ ბრუნდე, დატრიალდა და ეგრევე დაიქოქა რა. მოგწონს? ესე იგი უკვე ხედავთ მანქანას ემსგავსება ნელ-ნელა, ბორბლები აყენია, თან უკვე ცოტა გასწორებულიც არის. ხედავთ რომ დისკები ლამაზად გამოიყურება, შავად არის შეღებილი და სტანდარტულად ჩვენ მივდივართ ხოლმე metal cover-ში, რომ პუდრით, დაპუდრით ღებავთ ხოლმე დისკებს. ანუ ქარხნულად რომ შეიღებოს, კარგად რომ საღებავი არ გაგწვეს და უკვე ლამაზი იერსახე მიეცა დისკებით. რა თქმა უნდა, ბამპერი დაყენდება, ფარები, ეგ ყველაფერი უკვე სხვადასხვა ეტაპებია, მომდევნო ეტაპებია. ესე იგი, რა ხდება ახლა დისკებზე მინდა ყურადღება გავამახვილოთ. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს ქარხნული დისკები ასე თუ ისე კარგი ვიზია, კარგი ვიზუალი აქვს, 19-20-ებია და დრაგისთვის, დრაგის შეჯიბრებებზე გამოვიყენოთ ეს დისკები და ამ დისკებს მოვარგოთ ისა დრაგის სლიკები. ანუ საბურავები გვექნება გათვლილი დრაგისთვის ამ დისკებზე. სამომავლოდ ახლა უფრო ლამაზი დისკები, რა თქმა უნდა, შეიძლება ვიყიდოთ, შევიზნოთ, დავაყენოთ, რომ მანქანა უფრო განსხვავებული იყოს, თუმცა შეჯიბრზე მაინც ამ დისკებით იხილავთ ხოლმე ამ ჩვენ M4-ს. ეხლა მომდევნო ეტაპი უკვე არის, რომ ეს მანქანა ჩამოვწიოთ, დავსვათ, დაიქოქა, მუშაობს. ეხლა ნახოთ გადაცემათა კოლოფი როგორ მუშაობს, ხიდი როგორ მუშაობს და გვინდა გავატაროთ. პატარა ტესტი გვინდა ჩაუტაროთ ამ მანქანას და რა თქმა უნდა, უკვე დასრულებულს და გალამაზებულს ნახავთ ამ მანქანას და ლამაზი სტიკერებიც ექნება ზევიდან გადარტყმული. ეხლა ჩამოვწიოთ, გადავქოქოთ კიდევ ერთხელ და ცოტა გავამოძრავოთ. ნახოთ, რომ დადის და რაღაცა პულსი ისინჯება. Წინთან. ჩაუწიე ბოლომდე. ხო, 40 დააგაჩი. გადი გარეთ. დავაი ხა წინა ხიდი გათიშა და ჩააფარა. აბა პირველი გავლა.
всё, ამ მანქანას უკვე ოფიციალური სტატუსი მიენიჭა უხეში. ჩვენსავით უხეშის ოფიციალური სტატუსი მიენიჭა, ამიტომ დადის და უკვე დროა ჰელიც ჩავდოთ და ჯოც გავარჭოთ, იმიტომ რომ მანქანა უკვე დადის მუშაობს, პულსი ესინჯება და უკვე რაღაც იმედები მოგვცა. მოდი ახლა გავაგზავნოთ ჩვენი გეგმები. პირველი რაც იყო, პირველი მიზანი რაც ჰქონდა, რომ ეს მანქანა გაგვეტარებინა. ეს იმას ნიშნავს, რომ ზრავი რო ჩავდეთ, მაინც ეჭქვეშ ვიყავით. ანუ ახლა არ დამიწყოთ ეჭვი ბოზებს აქ და რაღაც. ვიშვენ საუბრობ? ეჭქვეშ ვიყავით რაღაცა, რომ აი იქნება და გადაცემათა კოლოფშიც რაღაც ხელები აფათურეს და არ დადეს. იქნებ ხითშიც რაღაც მოხდა, იქნებ რაღაც ერთი სიტყვით დავწყნარდით, არაფერი არ მოხდა, ჩავაფარე და აი კარაქივით პირველი, მეორე, მესამე, აი რა ხვან, რა გადან, მაგრამ იბუქსავა და კმაყოფილები ვართ. ესე იგი ყველაფერი მუშაობს. რა თქმა უნდა, ის ჩეკები და ერორები ეგ გასწორდება, რო ავაწყობ თლიან მანქანით, იმიტომ მანქანა გავს არაფერი არ აყენიაზე და ისე გავიყვანეთ. მეორე ეტაპი უკვე მეორე საფეხური. შეიძლება მესამე იყოს, მნიშვნელობა აღარ აქვს. მოდი, შემდეგი საფეხური არის რა? შემდეგი საფეხური არის სათუნუქე სამუშაო. ანუ სათუნუქეში გულისხმობ რას, რომ ეს ადგილი მაინც დაზიანებულია, ნაავარიებია, შეტანილია და ჩვენ და საბედნიეროდ ეს ნაწილი, აი იმენა ეს ნაჭერი პირდაპირ იყიდება. შეგვიძლია დაკლიკოს, ჩამოვა და ეს მიამაგრებ. აღარ უნდა ბევრი ჩალიჩი. რა თქმა უნდა, ავტოგრაფში ახლა ბიჭები მოამზადებენ, ნიადაგს შეამზადებენ, რომ ის ნაწილი პირდაპირ მივამაგროთ. ეს გამოსაწევია, მაინც რაღაცები გასაკეთებელი არის. უნდა აქ პატარა რობოტი, ცოტა ჟესტიანში კი რომ ეს ყველაფერი ზუსტად ისე გაკეთდეს, როგორც ჩვენ გვინდა, როგორც ვაკეთებთ ხოლმე უკვე სიახლეს არაფერს არ გეუბნებით. აქ ისეთი მანქანები გავაკეთეთ C-კლასის ჩათვლით, რომ ნუ არ ვიცი, აი სულ დაკუჭული იყოს, იმას გაასწორებენ. უკანა ბამპერი შეკვეთილია, იმიტომ რომ ბამპერი რაც ეყენა, ზედმეტად დამტროებული იყო. ეხლა მაგის აღდგენას, ანუ აზრი არ ქონდა. ეხლა ამდენ ფულს რო ხარჯავ ესეთ მანქანას ყიდულობ, ამ მანქანას აწყობ, აკეთებ, აწიუნინგებ და მე რაღაცა ორი ბამპერისგან ერთი ბამპერი რო აწყობილი, ნუ ჩვენი სტილი არ არის ეგ, ამიტომ ცუდი იქნებოდა რა, ცუდი არ გვინდა. ერთი ბამპერის მოვაგდეთ, ბამპერი გზაშია, აქ მაყუჩს ხედავთ. მაყუჩის მიაჩათვახის რაღაცაზე, რა ბორდიურს თუ რასაც დაასკნენ. მაზდაფაკეროვიჩებს დავაყენებთ, იმიტომ რომ ეს დაჭეჭყილია. ნუ რა თქმა უნდა, შაოს ლამას თავის ორიგინალს დავაყენებთ, ეს ამას არაფერი არ შეშოება, ეს მოიხსნა ნაგავს ჩავარდება ეგრევე. აქ ნუ ისეთი არაფერი არა. ფარიც რა თქმა უნდა დაზიანებულია, ჩანს რომ ამას აღდგენას აზრი არ აქვს, იმიტომ დაბრჭყვნილია. ესეც ახალი ჩამოვა და ნუ წინა ცხვირს გაკეთება. ლამაზად თქვა, მოდი შევხედოთ მაინც ცხვირსაც რა. წინ არაფერი არ ჭირდა, საერთოდ ვაფშე რატო იყო დაშლილი ვერ გავიგეთ, არ ვიცი რა უქნეს, მაგრამ წინ ყველაფერს ლამაზად როგორც საჭირო ისე გავაკეთებთ. ამ ყველაფერს ახლა რასაც გიყვებით, შემდეგ სერიაში ნახავთ უკვე მომდევნო ვიდეოში, მაგრამ მხოლოდ ქარხნული ვიზუალით არ შემოვიფარგლებით, რა თქმა უნდა, აი პასატის დაგდება, იქნება კარბონების მიყრა, იქნება კარნიზი, იქნება ტუჩი, იქნება სპოილერი თუ რა იქნება, რასაც გადავწყვიტავთ, მაგას უკვე შემდეგ სერიაში ნახავთ. ანუ შემდეგი სერია იქნება ის, რომ ეს მანქანა გაძერსკებული ჩვენი გემოვნებით აწყობილი წარდგება თქვენ წინაშე. ტიუნინგს რაც შეეხება, ხო, რა თქმა უნდა, მაგ ყველაფერს გადავიღებთ, როგორ ვაძლიერებთ, რას ვაკეთებთ, ტურბინას რას ვყიდულობთ, როგორ ვაყენებთ, სად, რანაირად, ყველაფერი, ახლა არ მინდა მოვლენებს გავასრო, მაგრამ მთელი ამოცანა არის ის, რომ ეს ევროპა ბეთ სპორტის უხეში დრაგსტერი უნდა იყოს დრაგსტერი და არა ის უბრალოდ მანქანა M4 ყავს და რაღაცა პრაშივკა ჩავწერთ. არა, ეს უნდა იყოს აი ცხენები და უნდა თუხთუხებდეს. აი აქედან რომ ჰაერი შევა, უკან უნდა გამოდიოდეს, აი ცხენების ჭიხვინის ხმა უნდა მოდიოდეს. ამიტომ ევროპა ბეთის უხეში დრაგსტერის პროექტი ჯერჯერობით წარმატებით მიდის და ჩვენი მიზანი არის რომ მხოლოდ უხეში დრაგსტერი კი არ იყოს 1000 ცხენისძალიანი BMW იყოს. Mercedes-ი გამოვიდა 1000 ცხენისძალიანი, ნუ ყველაფერში ვცდილობთ რომ რაღაცა განსაკუთრებული და განსხვავებული პროექტები შემოგთავაზოთ. პირველი დავიწყეთ Mercedes-ის, მერე ჩემი Mustang-ი იყო, ეხლა უკვე დროა BMW-ც გავადრაგსტეროთ, ანუ 1000 ცხენზე ავიყვანოთ. დრაგსტერი შეიძლება რაღაც 700 ცხენისძალიანიც იყოს, მაგრამ ჩვენ გვინდა 1000 ცხენისძალიანი BMW ყავდეს და რავი, პროექტებს არ ვანებებთ თავს. საინტერესო პროექტებს ვცდილობთ ხოლმე შემოგთავაზოთ. ეს არ არის რა თქმა უნდა ბოლო პროექტი, პირიქით წელი იწყება ეხლა და დაგეგმილი გვაქვს კიდე რამოდენიმე პროექტი. პატარათი დაგასპოილერებთ, ამდენ სპორტულ მანქანაში გადავწყვიტეთ, რომ ერთი სხვანაირი ავტომობილიც გვჭირდება, ცოტა მაღალი. რა ვიცი, აბა თუ დაფიქრდებით, რა შეიძლება ჩვენ ვიყიდოთ, ესეთი ბრუტალური და დიდი და ბრუტალური ავტომობილი რა შეიძლება იყოს. ჯერ წინასწარ არ ვიტყვი არაფერს, მაგრამ გეგმა გვაქვს ეგეთი, რომ ამდენ სპორტულ მანქანაში ერთი რაღაც ბრუტალურობაც გვჭირდება, ისეთი, აი სივსისხლიანი ნადირი გვჭირდება. რა კომენტარებში დაწერეთ და მე ერთად გამოვიცნოთ თუ რა მანქანა შევიძენთ. დღეისათვის სულ ეს იყო.
ძალიან ბედნიერები ვართ, გვიხარია, ანუ დღე და ღამე აქ ვართ ავტოგრაფში, აი ავტოგრაფში ვაკეთებთ, რომ აი ეს პროექტი რაც შეიძლება მალე დასრულდეს. ამ ვიდეოს ახლა თქვენ რო ერთ დღეში ნახულობთ, ჩვენ მთელი თვია აქ ვართ ყოველ დღე და რაღაცებს ვამოწმებთ, მოგვაქვს ნაწილები, ვაყენებთ, ტესტავთ და ასე შემდეგ. როგორც ხდება ხოლმე რა. დღეისათვის სულ ეს იყო, დარჩით ჩვენ არხზე, დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი რა თქმა უნდა, დააკომენტარეთ ამ მანქანასთან დაკავშირებით მოგეწონა თუ არა, ან რას დააყენებთ, ან როგორ ვიზუალზე და ისიც გამოიცანით რა მანქანა იქნება შემდეგი. სპორტული არ იქნება, პატარა სპოილერი ჩავაგდე, აბა გელოდებით, ველოდებით თქვენ კომენტარებს, ყველაფერს წავიკითხავ. ეხლა დაუბრუნდებით ისევ ჩვენ საქმიანობას. ველოდებიან ეს მანქანა ისევ ავტოგრაფში უნდა შევაგოროთ, გავაგრძელოთ მუშაობა, აქ ვართ, არსად არ მივდივართ, აბა, დროებით. მის მასაკ არის.